Тавицкот вазнебис დამზადება ისე გახედეთ. გამოვალაგე ხანა. აბა. უგესალმებით მონადირეობა კიდევ ერთხელ გილოცავთ მოახლოებულ სეზონს, რომელიც მალე გაიხსნება. დღეს არის 13 აგვისტო. დღეს მოახერხე მოვიტოვე ვაზნების დამზადება. დღეს ვახერხებ დავამზადო ნაწილის სულ მთლიანად თუ არა წყლის ვაზნები. აქამდე ველოდებოდი ჩემი შვილს, მინდოდა ერთად დაგვემზადებინა ვაზნები. უკვე დიდი ბიჭი გახდა და ნაკლებად მოდის. ადრე თუ ხშირად მოდიოდა ხოლმე, ეხლა ნაკლებად. ეხლა სულ ბირჟა და მეგობრები, ძმაკაცები აკერია პირზე და გუშინაც იყო, აღარ დარჩა და გადა უკვე სეზონ მოგვიახლოვდა და სხვა გზა არ არის. დავამზადოთ ვაზნები. უმეტესად როგორც ყოველთვის, აი ფათაფუთით უცებ მომზადე. მერე ზოგ დეტალებს და რაღაცებს მერე ჩავამოტებ და მოკლედ დავიწყოთ რა. ეს გაჩვენეთ ვაზნები, რომელიც არის ზოგი მოწურულებია, ყველა ღონ ზოგი არის ფისტონიანი, ზოგი ფისტონ გამოცლილი და რომელსაც ფისტონი აგზეთ ვაზნას გამოაცლით და შემდეგ ეტაპ-ეტაპ მიყვებით. ეს არის ორი დამზადებული ფისტონისთვის სამსაცილებლად. ამდენგორად ეს მოწყობილობა წინა ვიდეოზე გაჩვენეთ. ეგ დამოვიწყდა ტაოტის წასმა, მაგრამ არ აღჭირს. ცუდად არ მუშაობს. აქ იკლებო. ეს დამოვიწყდა, ეს გასაფართოებელია. აზნები. სახაზინო კოდებს ახლა ვიცი, უმეტესობა აიღებდით მოსაკრებელს, გადამფრენ ფრინველებზე, როგორც ეწოდება ლიცენზია, მაგრამ ლიცენზია აღარ არის. და ვიდეოს ბოლოში დავდებ სახაზინო კოდებს. ახლა ვიცი, უმეტესობა აღებულიც აქ, ალბათ მე ჯერ არ ამიღია, არც ჩქარობ ხოლმე, ხან წინა დღისით ვიღებ სეზონის გახსნის წინა დღეს. ვისაც არ აგიღიათ, მითითებული იქნება ვიდეოს ბოლოში სახაზინო კოდები და შეგიძლიათ ამოიკითხოთ, ამოიწეროთ. Thank you.
გამოუყარეთ ფისტონები. Ახლა დავიწყოთ ფისტონის ჩასმა. Sorry. CX 2000. კარგი ფისტონია, რომელიც კარგად წოს დენც და დენცაც მეხმარობ ცე მობილ სპორტის CSB1. ტიპ ასე. ჟიპტ ვაზნას. Ამდენი მეტრის უკან გორის რაიონში ყველა მიცით ნადარბაზების მიმდებარედ მინდვრები, სამწყერი ადგილები, კარგი სამწყერი ადგილები ცნობილია ყველასთვის. ახლობელი იყო გასული და აი ეს კადრები გადაიღო წყერი თავის ჩოჩლებით. ნუ ახლა იქ კომენტარები მოყვარო, ჯერ არ შეიძლება გახსნა. მთავარია იქაც დავწერე, რომ მთავარია წინა წლებივით არ განმეორდეს სეზონზე, რომ გავვედით თვითონაც იმაზეს სეზონზე რომ გავედით. უდეზე არ ეჯიდეს მწყერი და კვერცხები არ ქონდეს, როგორც წინა წლებში გამეორდა. თორე ჩოჩორი სექტემბერშიც იქნება და სექტემბრის შუა რიცხვებშიც. მთავარია არ ვიჩქაროთ, დაუკვირდეთ და არ ვესრულოთ წამფრენი ჩოჩოს. ასეთა ვაცადოთ გაზდა. ეს მოწყობილობები რომ გავაკეთე და მათ შორის ეს დოზატორი დენთის და საფარტის ჩამოყველი ამწონი აქ არის დენთი CSB1 მოგლებთ მოჩამოგდეთ. ერთიდა 54.
და 55. ეს წყლის ვაზნებზე ათული. ერთი და 54. ესეც ჩემი ვიდეოებში ნაჩვენები და ახსნილია ჩემი ჩამოსმული ოპტორატორები, რომელიც არანაირ გასარაპარებს და აქ ჩამოსმულ ოპტორატორებზე ბევრად ხარისხიანი. აქვე რა მჭიდროთ ის ჩაიტანე. Ура, так, как это так-то. Хламара гази უნდა გააპაროს. Ай, мозия, совет лапараки харисхиани вазнების დამზადებას აქ დიდი მნიშვნელობა და ზოგი მაინც ამ ტკის წევს რო არ კი ბატონო. ვისაც არ გჯეროთ რო კარგი харисхиани вазна ფერებ харисхиани დამზადებული вазნას დიდი მნიშვნელობა აქვს. აუ, ნეგრე გეგონოთ. Тундац пцкерз. Кэгэрау сюда.
ეს ვარსკვლავები წინა ვიდეოებიდანაც ესენი იცით, თუ რა კაი შედეგი მომცა, ამაზე რა გამეორდებით. ვიდეოებიცაც ახლა არქივებში გამოწერილი, ან ისე გაქვთ ნახურები, კი იცით. თუ რა კაი შედეგი დადო, კიდე გამეორდები რომ ჯერ ჯერピჟები ჯერ ჩავდო ახლა უნდა გაჩვენოთ თუ რა როგორია ამორტიზაცია აქ. აი დააკვირდით ზოლს. ამორტიზაციას ახლა ვიცით რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამას ეს ვარსკვლავს
Sunt scovel după și ți-o văd. Ესეც ჩემი გაკეთებული მატრიცები. ესეც ჩემი ბებერი UPS-ი. ექვსი UPS-ი. Чёрный აი ყურეთ. ფეტერის ვაზნა, აი ყოველთვის მომწონს. ეხლა მე დატენილ ვაზნებთან, როგორც ვამბობ ხოლმე, გამოცდილება ნაკლები მაქვს, მაგრამ თვითონ პლასმასი, აი ფეტერის ძალიან ხარისხიანია. და მეც წავიღე. აი ყურეთ. ეხლა აუცის ვაზნას ძალიან აქებენ. მე არ მისურია უბრალოდ აი ცარიელ ვაზნებს ვიყენებ, მაგრამ აი ძალიან არ მომწონს და სქელი, უხეში და იხევა. აი ყველაზე მაგრამ მომწონს ფეტერის პლასმასი. ძალიან კარგად კეცავს, ძალიან ხარისხიანი ისაა პლასმასი.
ტავჩი აი ძალიან გაუხეშებული, აი რამდენიც ხდება. უხეში, მაგარი და უხეში და ესე ინტრივა. ეს ჩემი გაკეთებული მატრიცა, რომელიც 16-16 ახლოს. იდეალურად გადავა ნახევრად ავტომატში კიდე კომბოში. უკვე დასასრულისკენ მივედი ვაზნების დავიწყე. დღეს არის 16, ესე იგი ვიდეო დასაწყისში ვიძახილო. 13-ში დავიწყე. როცა მეცალა უცებ მოვიცლედი, ხან რეკავე, ხან გავდივარ და მოკლედ ვერ დავასრულე. ახლა მე მგონი ვასრულებ და მოვუყარე თავი. საკმაოდ ვაზნები დავამზადე. უშინ ჩე პატარა მონადირეც იყო მოსული, ჩემი დიშვილიც მომეხმარა. და დღეს უკვე 16-ია, პარასკევი. და ერთკვირაში უკვე სეზონი გაიხსნება. ყურაჩი ხება ბოლოსკენ აუცილებლად უნდა მოწურვა აი ვაზნებს ყალიბში გატარება და გორად ეღანაც თქვი რომ ეხლა მე ნაკლები გამოცდილება მაქვს ამას.